ის ვერ საუბრობს, აქვს შეტევით ყველა, ხელები აქვს ყელთან მიტანი. ამ დროს ჩვენი სწრაფი და სწორი ქმედება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამაში დაგვეხმარება ჰეიმლიხის მანევრი. პირველ ეტაპზე პაციენტს გადავხვრით წინ, 5 დარტყმას ვახორციელებთ 1 2 3 4 5. მეორე ეტაპი არის კომპრესია უშუალოდ მუცლის მიდამოში. სწორი წერტილის შერჩევა ხდება შემდეგნაირად. ჭიპიდან 2 თითის დადებით ზემოთ ვადებთ მუშტს და მეორე ხელით ვიჭერთ ჩვენს მუხტს. ზეწოლა ხდება ჩვენსკენ და მაღლა, ანუ გლუმპერდის მიმართულებით. 1 2 3 4 5. თუ ისევ არ მოხდა ამოხველება უცხო სხეულის, შემდეგ ეტაპია ისევ 5 დარტყმა ზურგის მიდამოში. როდესაც უცხო სხეულის ამოხველება არ ხდება და პაციენტი კარგავს გონებას. პაციენტის უსაფრთხო მდგომარეობაში დაწვენის შემდეგ ვიწყებთ გულფილტვის რეანიმაციას. 30 ზეწოლა, პირის ღრუს დათვალიერება, 2 ჩაბერვა. ვახდენთ პირის ღრუს დათვალიერებას. შუბლს ვაფიქსირებთ, პირს ვაღებთ, ნახულობთ არის თუ არა უცხო სხეული. თუ აქ უცხო სხეული დაგვხვდა, კაუჭის მეთოდით შევდივართ პირის ერთი მხრიდან, გამოუსმევთ ხიდს და გამოგვაქვს მეორე მხრით. თუ უცხო სხეული არ დაგვხვდა პირის ღრუში, ვახორციელებთ 2 ჩაბერვას, ისევ 30 ზეწოლა. მადლობა ყურადღებისთვის, თქვენთან იყო დავით კაცაძე, თქვენი სიცოცხლისთვის მებრძოლი ადამიანი.